ერთხელ ნუკრია ქიმი კლინიკას უფთა კათეტერიდან გაძევებას, იმიტომ გადაურჩა, რომ მომჩივანი პაციენტი უპატრონო აღმოჩნდა. მომძანდი, მომძანდი, მომძანდი. გამარჯობა, ექიმო. გამარჯობა. მე სამარ ექიმო, აი, ეხლა რომ გელაპარაკეთ მობილურით. გამარჯობა, გელოდით, გელოდით. არ არის საჭირო თქვენობით ლაპარაკი. გელოდი და მიძახი. კი ბატონო, დაბზანდით. რა შეასაქმე, რა გაწუხებ. ჩემწოლთანა რა პრობლემები მაქვს, ურთიერთობა გამიფუჭდა. კარგი რა, კარგი რა გელოდი, ეგრე არის კაცო, მე სულ ახალი ტელეფონი გამიფუჭდა. არა, თქვენ მერე გამიგე. აი რო უწვევით ხოლმე ხო? ეგრევე გვეძინება ხოლმე. ისეთი რამე არა გაგრუერთე გვეძინოს. გასაგებია გელოდი, გასაგებია ეხლავე. მოგვერით მოპრობლემს, მოგვერით მოპრობლემს. გელოდი, მომისმინე ხა კარგად. აი წაიღე. ო. დალიე. ხა? და სანამ შენ არ დაგეძინება, თესოფეს არ დაეძინება. ო. წაიღე. გადაწყვეტილია. გადაწყვეტილია. დიდი მადლობა პატივი და მოწიწება. გაიხარე. გაიხარე, ხა. ქენი იმედი მაქვს. გაიხარე. ოჰო. დავლე გაგიხსენ. ოჰო. ვანო, თქვენაცო. გამარჯობა, თექიმო. გამარჯობა. მე ისევ რა იყო დაგირეკეთ ტელეფონით, მობილურით რო დაგირეკეთ ეგა ვარ მე. სასიამოვნოა, გელოდით. დავშდე, გელოდი, გელოდი. არ, გელოდი არა ვარ მე, გენაცო. მე ტრისტანი ჩივარ, გელოდი ჩემი მოადგილია ახლა, გელოდი. გასაგებია. აბა, რა ხდება პირდაპირ მითხარით? მოკლეთა. როგორ არის საქმე? ერთი კვირა ჩემი საყვარელი არა? არ ვიკარება საერთოდ. ხო და ჩემ მოადგილე გელოდი? გელოდი? გელოდი ხო, გელოდი. ხო, გასაგებია. ასე მითხრა. კარგი ექიმი ვიცი, დიდი და გიშველის. ხო და თქვენ თან გამამიშვა კაცო და თქვენი მეცი ვარ ქერქი. გასაგები. დამშვიდი, დამშვიდი, გასაგები. ეხლა მეცი ყავთ ასეთი, მეც მიგდია უკან მაშა. ხო. არა. ერთი წუთი ეხლავე. ხო. აბა. აი სამალი გამომართვი. დალევ თუ არა. შედეგი გექნება უზარმაზარი. უზარმაზარი არა. ექიმო. გადამიხადოს. კაცი არ ვიყო თუ არ გადამეხატოს ეგ. ტრისტანის ბოდიში. ხო. ვიზიტის 40 ლარი რომ ბარემ. გადავიხატოთ. ა, უკვე გადამეხატოს. აბა, რა პრობლემა, კაცო ისეთ საშველი მომეცი შენ. უზარმაზარი. აბა, კარგად უზარმაზარი. დროებით. კარგი, ცაცა, ეს რა გამიკეთე? კარგი, რა ცაცა, რა გინდოდა რას მერჩოდი, ჰა? რატო, რატო, რატო რა გინდოდა? ხო იცი რომ ცაცა ჩვენი ერთად ყოფნა არ შეიძლება, მომკლავს მამაშენი, ცაცა, ვერ გაიგე რომ მომკლავს. რა გინდოდა? რატო ჩამიყარე ჩაიში 4 აბი ვიაგრა? რა გინდოდა, ჰა, ცაცა? რატო ჩამიყარე ვიაგრა? რატო ჩამიყარე თან 4 აბი? ოი, მე რა კარგი ცაცა, რა გინდოდა, რა გამიკეთე ეს? მოდით რომ თავის ტკივილის წამალი მეგონა. კარგი, ცაცა, რა კარგი რა გეხოწები რა გინდა რას მეკეთებ? რას აკეთებ? რასაკეთებ არ აიღო, ცაცა არ აიღო მეავიღე. არ უნდა. ცაცა მეავიღეთ კი არა. ერთა დავიღოთ. ვაი მე ერთა დავიღოთ, მარგი, კარგი ჟადაბას ერთა დავიღოთ. ერთა დავიღოთ. გამარჯობა, ქიმო, უკაცრავად. უკაცრავად. ცაცა თავისუფალი ხარ შენ. გამარჯობა. თავისუფალი ხარ მეთქი ცაცა. აი დავდივით სადმე და ექიმო მე ისევ არ აი ტელეფონზე რომ გელაპარაკეთ. ა ხო გასაგებია ის ძალიან კარგი გელოდით. არა რა გელოდით არა ეგა ჩემი ქორია მე ნანა ვარ ნანა ნანა გა ა ნანა ხო გისმით ნანა რა შეასაქმე? იცით რა არის? ქმარი მაწუხებს ძალიან, უკვე 2 კვირა გამტანჯა. გასაგებია. კი არაფერი არ გაწუხებთ? ვაი მე, კი, აი საყვარელის მაწუხებს 1 კვირა უკვე, აი ორივენი ძალიანაც მაწუხებენ რა. გასაგებია ნანა. ეხავე დაგეხმარებით. მართლა? კი, მართლა, მართლა. აი დაწექი დროზე. იქა? დროზე, დროზე. დროზე? მართლა დამეხმარებით, ექიმო? მართლა, მართლა. ისე სიმართლე რომ გითხრა, ეხა მე უფრო მჭირდება დახმარება. რა რა დახმარება? მე უნდა დაგეხმაროთ რამეში? ნანა. ბატონო, რა ნუ მეკარებით, ექიმო, რა გინდათ? ერთხელ მე შეგაწუხებ რა. ო, მაგის ვინ ჩამოვედი ექიმო სოფლიდან, რომ თქვენ დაგეხმაროთ, თანაც მე პატიოსანი ქალი ვარ და დღესვე უნდა დავბრუნდე. ნანა. ერთხელ რა. მარტო ერთხელა? ერთხელ. მეტი აღარ იქნება? მეტი აღარ. ხო, კაი ماشي შედა ქალაქ ელი ხარ და იყოს. შეგენაცვლე რა.